ვარ დემეტრე შავაძე 7 წლის. სწავლობ სკოლა ნერგებში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ჭიდაობა. ამ ორიდან უფრო მიყვარს ჭიდაობა. მე ბავშვობიდან მიყვარს ჩხუბი. 5 წლის რო ვიყავი, დავიდიოდი კარატეზე. 7 წლის რომ გავხდი, შევედი ჭიდაობაზე. ორივე კარგად გამომდის და ორივე მიხდება. პირველად ვიჩხუბე ბაღში, როდესაც ვიყავი 5 წლის. მოვიდა ერთი ბავშვი რა. ხოდა იგივენაირად ჩემი სახელი არქვა დემეტრე. ხოდა აბაშიძე ხომი იყო. ხოდა სულ მეჩხუბებოდა ნერვებში მიშლიდა. და მე ბოლოს წავსხე. კარატეში მქონდა სამჯერ შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა პირველი, იმიტომ გავედი პირველ ადგილას. ჭიდაობაზე რომ შევედი, იყო მამიკოს სურვილი. თავიდან გამიჭირდა მასწავლებლის ყვირილი. ტრიქში გაყენებს და რაღაცა გარბენ გამორბენებს ხოდა გვაჯიშებს და რომ ხმაურობენ მე ყვირია და ცოტა მეშინია. ისე კარგი სიტუაცია და მიხარია ჭიდაობაზე წასვლა. ყველაზე კარგად გამომდის წელში შეზრომა. შედარებით მიჭირს მოგვერტის გაკეთება. ჩემი გეგმაა რომ გავხდე ბათუმის ჩემპიონი. მე ასევე მიყვარს ფეხბურთი და ვთამაშობ ნერგებში. ჩემი მწვრთნელია დათო მასწავლებელი. მხიარულია, მაგრამ თუ ბრაზდება, მკაცრდება. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. მაქვს კარგი ნახტომი და რეაქცია. ადვილად გამომდის ჯარიმების აღება. სამუშაო მაქვს პენალტების აღებაზე. საყვარელი ფეხბურთელია კრისტიანო რონალდო. საყვარელი გუნდია რეალი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით მივითამაშებდი 67 ნომრით. ახლა ნერგებშიც ვთამაშობ 67 ნომრით. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ ჩემი კლასელები არიან ჩემთან ხიარულები და ჩემი მასწავლებლებიც კეთილები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნიკოლას გორგაძე. ყველაზე ჭკვიანია გაბრიელ აბულაძე. ყველაზე მშვიდია თაია აბაშიძე. მე ვარ ყველაზე ძელქი, ნიჭიერი და სიმპათიური. შეყვარებული იმიტომ არ მყავს რომ არ მინდა. იმიტომ არ მინდა რომ დედას და მამას არ მოციათ ჩემთვის თანხმობა. შვილებს დავარქვევ ნიას და გაბრიელს. ჩემს ცოლს დავარქვევ მარიამს. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. სპორტის სახეობებში კიდევ მიყვარს ფრენბურთი და კარგად გამოვდის. ჩემი საყვარელი მასწავლებელია მარიამ ხოზრევანიძე. იმიტომ რომ ლამაზია, კარგი მასწავლებელია, კიდე კარგად გვეხსნის დავალებებს, კიდე კარგად ჩვენ რომ ვუჯერებთ, ისიც ხიარულდება და კიდე გვაბედნიერებს. ეხლა მინდა ვიყოთ 11 წლის, იმიტომ რომ მამა ჩემს გავყვე ჩინეთში. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი და 2 ცალი ძაღლი. კიდე მინდა მყავდეს 2 ძმა და მეტი არ მინდა და. იმიტომ რომ ჩემ ბიცოლას ყავს 1 გოგო და ჩემ მეორე დედას ყავს მეორე გოგო. ანუ გოგოები ყავს საკმარისი რაოდენობის. ჩემი და არის 10 წლის და ქვიანია. ის არის პრანჭია, ცოტა მხიარული და გამბრაზებელი. ისე კაი გოგოა და ძალიან მიყვარს. ჩემი აზრით ნიაკო რომ გაიზრდება, გამოვა მოცეკვავ. მამიკო არის ჩემთვის ძალიან კარგი, ყველაფერს სურვილს მისრულებს და ყველგან დავყავარ. კიდევ არის მხიარული, ჭკვიანი და ვაჟკაცი. დედიკო არის ლაბაზი და კიდევ მხიარული. მე ჩემთვის ზრუნავს და ყოველთვის უჯერებს მეც და ისეც მისრულებს სურვილებს, როცა უჯერებ მე. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია სუპერ ძაღლი ჩარლი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, დედიკოს ჩემთან მოვეყვანდი, მამიკოს და ჩემდას და ჩავეხუტებოდი. ისეც ვეხუტები, მაგრამ სულ მინდა ასე ხდებოდეს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავედოდი სვანეთში და ბრაზილიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ახალი ტელეფონი. სხვათა შორის საჩუქრები ძალიან მიყვარს. ამიტომ მიყვარს დაბადების დღეც და ახალი წელი. თოვლის ბაბუა სულ მოაქვს საჩუქრები. შარშან მაგალითად მომეტანა PlayStation 5. წელს მინდა მომეტანოს პლანშეტი. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 48 წლის.
მისი ნამდვილი სახელი არის სუსუ. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს? მე მაგალითად მინდა მქონდეს სისწრაფის სუპერძალა. ბედნიერება, მხიარულობა, სიკეთე, სიყვარული და ასე შემდეგ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.